America shared the Bush that be Barack Obama sit with Gamma Swissmelodin Shetch, Lloyd Carolina, she Democrat, Aaron Krelovas, Mokman, the President, Dahrosi, President Massa, Democrat, Bill Clinton, Mazaratina, Nogoria Politico Stada, Experta Molodinda, Rasselis America, Obama's Mimartuidan. Chemi collega Anna Satianisa, Obro Charlotte. Sul Sotahanir Cheba, Indrom de Sanam, American Shirte Bullish Tatepis, President, Amshem Tovashiki, Democratiuli Parties, Sa Presidento Candidati, Barack Obama, I am Tribuna Standard Geba. Miss Gamos was Samuzat Hutmetiata Siadamianis, Natsuat, Otsiata Siadamiani Dastreba, Radganat's dress, Mosalud Nelitrimis at the Cheka Kuhelis Gamo, Relobis Argun de Bareo, Bashetsualesta, Bank of America, Stadionidan, Bevre to Prompt Sirezomis, Times Warner Cable, Arena Zegad Moitanes. Მიუხედავად იმისა, რომ მისი საარჩევნო კამპანიისთვის უმნიშვნელოვანესი საკითხი შიდა ეკონომიკური პოლიტიკა, ექსპერტები ამბობენ, რომ ბარაკ ობამას სიტყვით გამოსვლაში საგარეო პოლიტიკასაც შეეხება. Ჩვენ ყოველთვის ვუსვამდით ხაზს, რომ საქართველოსთან ძალიან მჭიდრო კავშირი გვაქვს. Ჩვენ გვინდა საქართველო იყოს დამოუკიდებელი გადაწყვეტილებების მიღებაში. Დანამდვილებით მინდა გითხრათ, რომ ბარაკ ობამას სურს, რომ საქართველო იყოს ძლიერი, იყოს დამოუკიდებელი რუსეთისგან და მყარად იდგეს ფეხზე. საქართველოსთან მიმართებაში ორივე პარტიას, დემოკრატიულსაც და რესპუბლიკურსაც ერთნაირი ხედვა აქვთ. დემოკრატებს კარგად ესმით, რომ საქართველო ამერიკის მეგობარი და ძლიერი მოკავშირეა. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდასაჭერად ყველაფერს გავაკეთებთ. ეს ასე იქნება ობამასთან მით რომლის პრეზიდენტობის შემთხვევაში. ობამა იძულებულია საქმე დაიჭიროს რუსეთთან. ეს სულაც არნიშნავს, რომ დამოკიდებულება საქართველოს მიმართ ოდნავ მაინც შეიცვლება. Ამ დროისათვის საპრეზიდენტო კანდიდატების მით რომლისა და ბარაკ ობამას რეიტინგები თითქმის თანაბარია. Მით რომნიმ ტამპაში, ფლორიდაში, რესპუბლიკური პარტიის ეროვნულ ყრილობაზე მისი სიტყვა უკვე წარმოთქვა. Ახლა რეიტინგებში ცვლილებები ობამას სიტყვით გამოსვლაზეა დამოკიდებული. დღევანდელი სიტყვა შესაძლოა მისთვის გადამწყვეტი აღმოჩნდეს. Თქვენ თავად ნახავთ, როგორ გაამართლებს ჩვენს ლოზუნგს წინ ბარაკ ობამა, როდესაც ის დღეს სიტყვით გამოვა. ამერიკა მას მეორე ვადით აირჩევს და ამ შემთხვევაში ქვეყანას დიდი წინსვლა ელოდება. Მე ვიყავი რესპუბლიკური პარტიის ეროვნული ყრილობის თავმჯდომარე. Როგორც იცით, ყრილობა ტამპაში უკვე დასრულებულია. Ახლა შარლოტში ჩამოვედი დემოკრატების ეროვნული ყრილობის მიმდინარეობას, რომ დავაკვირდე. Მით რომლის სიტყვით გამოსვლას კარგი შედეგები მოყვა. Ახლა მაინტერესებს, როგორი გამოსვლა ექნება მის კონკურენტს, ბარაკ ობამას. ობამას სიტყვა უმნიშვნელოვანესია არჩევნებში გამარჯვებისთვის, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ წარსულში კონვენციები უფრო საინტერესო იყო, რადგანაც იქ კანდიდატებს ნამდვილად ირჩევდნენ. Დღეს ყრილობები ისეთი მნიშვნელოვანი აღარ არის, თუმცა ეს იქნება ყველაზე დიდი ტრიბუნა ობამასთვის, ასე რომ მან ეს მის სასარგებლოდ უნდა გამოიყენოს. დემოკრატიული პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატის მხარდასაჭერად შარლოტში ჰოლივუდის ვარსკვლავებიც ჩამოვიდნენ. ევა ლონგორია და ეშლი ჯადი აი ამ ტრიბუნიდან აქ შეკრებილ აუდიტორიას მიმართავს, თუმცა დღევანდელი საღამოს კულმინაცია, რა თქმა უნდა, სულ სხვა არის. მთელი ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობა დღეს საღამოს ჯო ბაიდენისა და ბარაკ ობამას გამოსვლას დიდი ინტერესით ელოდება.